ძალადობრივი კამპანია არჩევნებამდე ერთი თვით ადრე ფიზიკური ანგარიშ წორება ზეწოლა მუქარა არასამთავრობო ორგანიზაციების საგანგაშო ტენდენციებზე საუბრობენ და ხელისუფლებას დროული რეაგირებისკენ მოუწოდებენ. მესამე სექტორის სრულ პასუხისმგებლობას მომხდარზე სწორედ მმართველ გუნდს აკისრებს. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები განსაკუთრებით საგანგაშოდ მიიჩნევენ თავდასხმას მედიაზე. მათი თქმით ხელისუფლებას კრიტიკული აზრი და არასასურველი კითხვები რომ არ მოსწონს ეს გუშინდელი ინციდენტით კიდევ ერთხელ დადასტურდა. Tavari arxis da sazogadeobrebi mauqebris gadamgheb jgupebze mokhtari angashzorebidan 24 saatis shemdeg sagamozieba uqebas tavdamsqmelebi identifitsirebuli arqavs. Arada shinaga sakme da saministros sheezdo impirebis martivat qovna, vins jurnalistebs profesus sakmianobashi kheli sheushala da fizikurad gausorda. Tuki khelisupleba არ გამოიძიებს სასწრაფოდ ამ ფაქტებს, მაშინ ჩვენ შეგვიძლია უკვე ჩავთვალოთ, რომ მას აღებული აქვს გეზი ზეწოლით, ძალადობით არჩევნების მოგებაზე და ეხლავე მინდა გავაფრთხილო, რომ ასე ისინი ვერ გაიმარჯვებენ. და რომც გაიმარჯვონ, ასეთი გამარჯვება ლეგიტიმურად არ ჩაითვლება საერთაშორისო მასშტაბით. ძალიან მინდა ვთქვა ხელისუფლებას, ბელარუსის გზას და ლუკაშენკოს გზას ნუ დაადგება. არასამთავრობო ორგანიზაციები დამნაშავების მკაცრად დასჯას ითხოვენ. ამბობენ, რომ თუ ხელისუფლება სხვა ფაქტების მსგავსად თვალს ახლაც დახუჭავს, არჩევნებამდე ვითარება კიდევ უფრო გამწვავდება და უშველობა კი მოძალა და ჯგუფებს კიდევ უფრო წაახალისებს. მსგავსმა ფაქტებმა აი ფიზიკური დაპირისპირება ზეწოლა მუქარა აშკარად იმატა. ხელისუფლების ადეკვატური რეაგირება, ერთგვარი პრევენცია უნდა იყოს ასეთი ფაქტების არ გამეორების. არასამთავრობო ორგანიზაციები მომხდარზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ. ამბობენ, რომ ქართული ოცნების დაუსჯელობის პოლიტიკამ ძალადობა წაახალისა. მესამე სექტორი გამოძიებისგან სწრაფ რეაგირებას, ხელისუფლებისგან კი არაძალადობრივი წინასაარჩევნო გარემოს უზრუნველყოფას ითხოვს. სუხასალაძე ამბობს, რომ გამოძიების დაწყება საკმარისი არ არის, თუ დამნაშავეები პასუხს არ აგებენ. სალაძის თქმით, ხელისუფლებას გამოძიების დასრულებამდე უნდა მიეღო გადაწყვეტილება ქართული ოცნების საკრებულოს თავმჯდომარის უფლებამოსილების შეწყვეტის შესახებ, რადგან ამირა გიორგაძე ერთ-ერთია, რომელსაც ფიზიკურ ანგარიშზორებაში ადანაშაულებენ. ჩვენ დღესვე ეხლა როცა მე ამას საუბრობ, უკვე ნათქვამი უნდა გქონდეს გამოძიებას პირველადი შედეგები, იმიტომ რომ ეს მოხდა ხალხმრავალ ადგილას, ეს მოხდა ისეთი თქვა სიტუაციაში, როცა უომრავი მოწმე შეიძლება და ყოფილიყო იქ. ჩვენ გვინდა ვიცოდეთ ამ ქვეყანაში დაცულია თუ არა ჟურნალისტის უფლებები. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები განსაკუთრებით საგანგაშოდ მედიის წარმომადგენლებზე თავდასხმას მიიჩნევენ. მათი თქმით, ხელისუფლებას რომ კრიტიკული აზრი და არასასურველი კითხვები არ მოსწონს, ეს გუშინდელი ინციდენტითაც დადასტურდა. მაშინ როდესაც დამნაშავეების იდენტიფიცირება მარტივა შესაძლებელია, პოლიტიკური ნების შემთხვევაში ძალადობის ფაქტები დროულად უნდა გაიხსნას, აცხადებენ მესამე სექტორში. როდესაც ხდება ასეთი შემთხვევები, მათი უმრავლესობა რჩება რეაგირების გარეშე. იწყება მხოლოდ გამოძიება. ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად 20 ივნისის ღამეს დაშავებული ჟურნალისტების საქმე დღემდე არ არის გამოძიებული. ყველაზე მთავარი მიზეზი და საფუძველიც და მიზანიც, როცა ჟურნალისტს ცემენ, ასისხლიანებენ და ანეიტრალებენ, შეიძლება ითქვას, ის არის, რომ დამალონ სიმართლე. ეხლა მართალ ძალას აქვს არჩევანი, ან ექნება დაუშვებლობის დემონსტრირება, ან ექნება დასჯის დემონსტრირება და დაასრულებს იმ სისულელეს, რაც გუშინ ნახეთ ჩვენ და დანაშაულს, ცალსახა დანაშაულს. წინასაარჩევნო კამპანია აქტიურ ფაზაში შევიდა და ფიზიკური დაპირისპირებაც ფართო მასშტაბებს იძენს. მესამე სექტორისთვის არჩევნებამდე ერთი თვით ადრე ეს ტენდენცია საგანგაშოა, რადგან შესაძლოა არჩევნების ლეგიტიმაცია კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს და საპრეზიდენტოს მსგავსად ეს არჩევნებიც არასამართლიანად შეფასდეს.